რა. მე ესე იგი ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა გამოსავალი ერთი ორი შეტყვით. ვთქვათ პირდაპირ, რომ აფხაზეთის გარეშე, ასევე სამაჩაბლოს გარეშე სახელმწიფო ვერ შედგება, ვერასოდეს ვერ შედგება. ამიტომ ერთადერთი რეალური ბმა მოხდეს აფხაზეთში მშვიდობიანი დაბრუნება, ეს არის შენარჩუნება, გაძლიერება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის. იმ პირობებში, რა პირობებში მოსკოვის უნივერსიტეტი, კრასნოდარის უნივერსიტეტი აძლიერებენ აფხაზურ ნაწილს აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში, დღეს თბილისში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის განადგურება და მოლოდინი ღალატის ტოლფასი, ეს არის ღალატის ტოლფასი. ამიტომ მე მოვუწოდებ ყველას, ყველა უნივერსიტეტს, ვინც ამ ეტაპზე გადარჩა და ჩვენ ვიხარიათ და შემდეგ, იფიქროს საქართველოზე. საქართველო თეოდრალურ მთლიანობის აღდგენაზე, რომელიც აფხაზეთის გარეშე ვერასოდეს ვერ ისა და ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ქართველები ამას გულთან ახლოს მიიტანენ, რომ აფხაზეთის დაბრუნების ერთადერთი რეალური ბმა გადის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაძლიერებაზე და არა.